მეუბრა გიგი უგულავამ დედაქალაქის ყოფილმა მერმა ეხლა უკვე ხონელმა რომ კომენტარი უნდა გთხოვოთ ისე მართლა რა დიეტა დაიცავით ასეთი რომ ადამიანები ვეღარ გწნობენ აშლილობას იწევსო მაპატიეთ ჩემი არაა მაგრამ ნათქვამზე კომენტარი უნდა გთხოვოთ დუ ეხა რა დღეში ჩავარდება გიგი ესე იგი ძალიან რთული ამბავია და გიგი მე გასწავლი ასე ვთქვა როგორ უნდა შეიძარჩუნო დიეტის დროს სილაღეც სიმართლეს და ღირსებას თუ აქ სხვაზე რა სერიოზულად როგორ უპასუხო ეხა ამ კითხვას ნუ რა შეიძლება ეხა რა ვიცი უამრავი შეურაც ყოფილი განცხადება ითქვა ჩემი თუ პრეზიდენტის თუ ჩემი მეგობრების მიმართ ეხა უფრო სერიოზულად რომ მიუბრუნდეთ ეხა ამ საკითხს და დიეტაზე სხვა დროს 20 წელი. უფრო სერიოზულად რომ მიუბრუნდეთ ამ საკითხს რეალურად ხომ როდესაც საუბრობთ და სამწუხაროდ გაწყდა ხომ და შევაჯამოთ ასე ვთქვათ ეს პროცესი რას ეყრნობოდა მაინც ხომ ვთქვათ ჩვენი შეფასება. კიდევ ერთხელ რა გავიმეოროთ ძალიან მარტივი ჭეშმარიტება და დავიწყოთ ასე ვთქვათ იმ საკითხით რომელიც ამ დღეებში გქონდა. კიდევ ერთხელ აი აბსურდის მტკიცებაში იმ აბსურდის მტკიცებაში რომ ორი წლის წინ უნდა ეწინა სამეწყოლა მარგოლაშვილს ასე ვთქვათ ადამიანი რომ ორი წლის მერე ვინმეს მოკლავდა ხომ აი ამ ბრალდებაში აი ამ შავპიარში აბსოლუტურად ერთად იყვნენ ქართული ოცნება და ევროპული საქართველო იმასთან დაკავშირებით რომ თურმე შინაგან გასაკუთრებას ამის რომ არ უნდა კითხო საკუთარ თანამშრომელს რომ ორი საათადრე რომ ადამიანმა მოაკითხა და უთხრა რომ მას მოკლავდნენ ვინ იყო ეს თანამშრომელი არ უნდა მოიკითხოს აი ამის ხელის დაფარებაში ასე ვთქვათ აი აქ არ კითხვის დასმაშიც აბსოლუტურად ერთად იყვნენ ევროპული საქართველო და ქართული ოცნება კიდევ ერთხელ ვიმეორებ კარგი თქვათ მარგოლაშვილთან დაკავშირებით რაიმე კითხვები არსებობს დაიცვას ეს კითხვები როდის არ დასმულა როდის გაქცევია მარგოლაშვილის შეკითხვას როდის გაქცევიან მის გარშემო ადამიანების შეკითხვას გიორგი მოდით ერთ რაღაცას გეკითხოთ ოპოზიციურ პარტიას ნუ თუ უკაცრავ დავასრულებ ფინგა ერთი წამი დავასრულებ ნუ თუ ოპოზიციურად წოდებულ პარტიას არა კოალიციურად ოპოზიციურად წოდებულ პარტიას ერთი კითხვა არ უნდა გაუხდეს შიდა გასაკვირთა სამინისტროსთან ერთი კითხვა რომ ვინ არის ის პოლიციელი მარგოლაშვილი ეს ერთი მაგრამ ვინ არის ასევე ის პოლიციელი რომელმაც ვერ დაიცვა მსხვერპლი არც ერთი კითხვა არ გასჩენია ბუნებრივია ხა თანაგუნდელებს კოალიციის წევრებს ზარდიაშვილი კახიძის ასე ვთქვათ თანამებრძოლებს როგორ შეიძლება ეს კითხვა გაუხდეთ იმიტომ რომ ისინი ამ სისტემის ნაწილები იყვნენ ამ სისტემის ნაწილები იყვნენ ისინი როდესაც იცავდნენ კიდევ ერთხელ ამ სისტემა მოიყვანა პრეზიდენტად გიორგი მარგველაშვილი უკაცრავად ეხლა ესეც ვთქვათ მაშინ სისტემა გიორგი მარგველაშვილმა გიორგი მარგველაშვილმა შეინარჩუნა ის პრინციპები რა პრინციპებითაც მოვიდა მათ შორის ის ჰუმანიზმის პრინციპები რა პრინციპებითაც მოვიდა მათ შორის სისტემასთან ბრძოლა და გვირგვლიანი შესწორებული როდესაც გიორგი მარგოლაშვილი გამოვიდა ინიციატივით რომ თუ ჩვენ სისტემის გაჯანსაღება გვინდა იმ ადამიანებმა უნდა დატოვონ სისტემა რომელმაც სისტემურ დანაშაულებამდე მიიყვანეს სწორედ კლავ აი ეს ტანდემი ქართული ოცნება ევროპული საქართველოს ტანდემი გადაეფარა ასე ვთქვათ აი ამ სისტემის ბატონო გიორგი მეტაურობ და უკაცრავად ერთს ვიტყვი დღესაც ხმას არიღებს არავინ რომ ეს ორი კოალიციური სუბიექტი ხმას არიღებენ როდესაც დღეს გვესმის რომ მოსამართლეები უადად შეიძლება დაინიშნონ გვირგვლიანის საქმის მოსამართლეები შეიძლება უადად დაინიშნონ დღემდე ხმას არიღებენ ეს ადამიანები და დღემდე არანაირი პროტესტის გზობა არ აქვთ ხა გვირგვლიანის საქმეზე ადამიანებს სინდისიც კი არ ქეჭდით ხა მარგოლაშვილს რომ დაძღავენ უნისონში გასაგებია ერთი ჯგუფია ერთი გუნდია ღირებულებით ერთობა ერთი გუნდია ანუ ოცნება და ევროპული საქართველო თქვენთვის გავიგე თქვენი ნათქვამი ღირებულებით ერთიანობა მათ აქვს თუმცა გიორგი მარგოლაშვილს მაშინ ბევრი მოგვივიდა ამ შეწყალების თემაზე ლაპარაკი მე 1-2 სხვა კითხვა უნდა დაგისვათ კიდევ მაგრამ გიორგი მარგოლაშვილს არამხოლოდ ამ შეწყალების გამო აკრიტიკებენ და ალიამ ძაფრად მას უხსენებენ მაგალითად თავისი ნათესავების თემას იგივე ცოლიზმის თემას ანუ კითხვები არსებობს და ოპოზიცია თუ კი დაგისვამთ ამ კითხვებს რატომ ცოლიზმა ხომ არიცით რატომ თვლით მისი ცოლიზმა სადაა არ შეიძლება პრეზიდენტმა მისი ცოლიზმა სად არის მისი ცოლიზმა? გეკითხებით, არ შეიძლება, ეს მაინტერესებს. კითხვა მაქვს, მე გეკითხები. უკაცრავად, კითხვა ჯერ მე დაგისვი და მე გეკითხვით ჩემს პასუხს თქვენს კითხვაზე. შეიძლება თუ არ შეიძლება? არა, თქვენ მოსაზრება მითხარით. არა.
როგორც ბევრი ადამიანი იყო დაკავებული, ეხლა როგორც ვიცი, მაგრამ დაკავებულია. თუ მასურს რომ დაუკლება ბოროტად გამოიყენოს რა უშენ შეხება შეიცვალოს. მოდით, პირობას გაძლევთ, კითხვების დასმაში ვერ მაჯობებთ, ამიტომ ჯობია რომ კონკრეტულად მიფასოთ. არ შევეცდები რომ შეგეძლოთ, რომ პრეზიდენტმა კონცოლისმა. აი ისეთ რაღაცაზე მედავებით, რომ მე სულ არ მქონდა ეხა დავის. არ გედავებით, არა. კითხო როგორც ბევრი ადამიანი, მაგრამ ამ შეწყალებაში იყო ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, როგორც მრავალთა შორის ჩვეულებრივად გადადგმული ნაბიჯი, მაგრამ როცა თვლის, რომ არ უნდა შეიწყალოს, ის არ იწყალებს ამას, ის არ იყენებს, ასე ვთქვათ, როგორც ქართულოსება ევროპულ საქართველოს გონია. ისე ბევრჯერ ახსენებ თქვენ გირგვლიანის შესწორებები და გირგვლიანის საქმე და გირგვლიანიო ბრძანეც, გირგვლიანი იყო, ძალიან მთხოვეს ეხლა რომ ეს ეთერში ხაზი გამესვა ამისთვის. კაცო, შეიძლება ცუდად შეიძლება ცუდად გირგვლიანი და არა გირგვლიანი. კარგი, მე ერთი ბოლო კითხვა უნდა დაგისვა და ნიკამელიასთან გადავდივარ შეკითხვებით. საინტერესოა ერთი დეტალი რა, გიორგი. ეს ყველაფერი ფაქტია, რომ პრეზიდენტი არის დიდი პოლიტიკური